Idi madloba mogdane bisatvis. Vinch mogdandit. Chveni matis guesmis vinch ver moakhelkha Moskva chven khovet Moskva arasamtavrobo organizatsiebs. Es guesmis rado ver movidnen. Upirvelesat minda ak shegrebel chems kolegebs da qvela tkengas mogilotsot kartuli jurnalistikis dhe. Isurot gebdolot martali sitvisatvis. Და თხოვნა მაქვს ასეთი რომ იმ გარდაცვლილ ჟურნალისტებს რომლებიც დღეს ჩვენ გვერდით არ არიან თუთიელი გუმილით მარცხოვნას პატივით. მადლობთ. ჩვენ თანდაპირველი ჩანაფიქრი იყო ასეთი რომ მხოლოდ პლაკატები დუმილით გამოგვეხადა ჩვენი დამოკიდებულება დღემანდელი მოვლენებისადმი, მაგრამ იმ ზარემა რომლებიც ჩვენთან შემოვიდა ჩავთვალეთ რომ აქ ადამიანები უნდა გამოსულიყვნენ და ისინი იყვნენ ალბათ თავიანთ სიტყვას. მე რაც აქ წერია, ამის გარშემო ვისაუბრებ, რომ გაზეთი ალიონი არის 80 წლის ერთ-ერთი ძველი გაზეთი საქართველოში, რომელიც დღეს არის სუდ პირობებში. განვიცდით ზეწოლა, შეიძლება ეს არ იყოს ფიზიკური ზეწოლა, ნამდვილად ჩვენ ჯერჯერობით აი ძინა ორი არჩევნებისგან განსხვავებით პოლიციაში ჯერჯერობით არავის არ დაუბარები ვარ, მაგრამ ზეწოლ არის ის, რომ ხელი გვეშლება აბსოლუტურად მუშაობაში, რაც გამოიხატება იმაში, რომ მარტის თვეში ჩვენთვის არცეთი ღონიძიების კარი არ გაღებულა ფაქტიურად მნიშვნელოვანი ღონიძიებების. და თუ კი ჩვენ სადმე აღმოჩნდებით, ეს არის შემთხვევით ჩვენი კოლეგების წყალობით და დახმარებით, რომ რომელიმე ღონიძიების შესახებ გავიგოთ ის, რომ ჩვენთვის საჯარო ინფორმაცია ხელმიუწვდომელია იმ გაგებით, რომ ან ვერ უღებულობ და თუ მივიღებ სამი თვის დაგვიანებით მე კონკრეტულ ფაქტს მოგიტან, ჩვენ ძალიან გვაინტერესებდა რაზე იცემოდა სოციალური დახმარებები. უბრალოდ გვაინტერესებდა, შესაძლებელი არ ფიქრობ, რომ იქ რაღაც განსაკუთრებული ცუდი რაღაცა ხდება. 28 ოქტომბერს შევიტანეთ ხოვნა ინფორმაციის შესახებ, მივიღეთ უარყოფითი პასუხი, მე წავიდა დასაბუტებული მოთხოვნები და სამი თვის შემდეგ შევძელით ინფორმაციის მოპოვება. ამჯერადაც გვაქვს მუნიციპალიტეტის გამგეობაში ინფორმაციაზე შეტანილი განცხადება და როგორც ყოველთვის ღებულობთ რაღაც პასუხს, რომ ან არ შეიძლება, ან რაღაც არასწორ პასუხს ღებულობთ. მინდა ვთქვა ასეთი რაღაცა, რომ აი აქ წარმოდგენილი გვაქვს 27 წლის მასალები, ამას ორი დაკვირთვა აქვს. ერთი ის, პატაჩორის 27 წლის მასალებში წავიკითხე, რომ თურმე ისინი კომუნისტები, ის აპარატი თურმე იბრძოდა მაშინ დემოკრატიისათვის. და რაღაც გარკვეულ პარალელს ვავლებ დღევანდელ ჩვენს ყოფასთან, აი ჩვენი უშუალოდ გაზეთის ყოფასთან, დღეს რა ჩვენს რა სიტუაციაში ვართ იმასა და იმ 27 წელს შორის. და მეორე ის არის, რომ ფაქტიურად გურიას, ოზურგეს უნადგურდება არქივი, რომლის გადარჩენა შეიძლება 5 ან 10 წლის შემდეგ შეუძლებელი იყოს. ჩვენ არა გვაქვს საქსლები, რომ შევქმნათ ამის ელექტრონული ვერსია. ეს ჩვენი ძალიან სერიოზული პრობლემა არის. და ერთი რამ არის, ჩვენ არასდროს არ განვიხილავთ ჩვენს მუშაობას ჩვენი კოლეგების გარშემო. ჩვენ გვინდა ყველა ჟურნალისტი ვიყოთ ერთად, გავერთიანდეთ და ერთად ვიბრძოლოთ ჩვენი უფლებებისათვის. ხელისუფლებამ ვერ უნდა შეძლოს ის, რომ ჩვენ გავფთიშოს დაგვაშოროს ერთმანეთთან და მერე ცალ-ცალკე გაგვისწორდეს. და ამ შემთხვევაში მიმაჩნია, რომ გაზეთ ალიონს ჩვენი ხელისუფლება უსწორდება მიზან მიმართულად, ძალიან ფილიგრანულად და ძალიან დახვეწილად. და ჩვენ ამ შემთხვევაში ვითვალისწინებთ იმას, რომ არის ძალიან ძიმე მარხვა